Kutaisis Merma Bagabagabis Gartianis Arms Delaps Methodists at a psychologist organization Hidden Inclusive to Smear Organizable Shuit Rent Renning Shimonets Elobistamadas to Rebellis Certificate Abiscadasta Seminary Pastat Reuli Interventions Regional Remodelis Canutarabis Misni Chatterda Sapelote Proxy Chartulia Meore Metsamet and Metchudmet Otstamesh with Otstamer Otstametsamet and Otstametaxmet Sabosobarebi Bagabagabis Gartianis Otstatromet Matanam Shamalma Qualificatia Imagla Inclusive Rikanat Lebagi Otstert Saklo Sotashi Dinerka. Როგორ უნდა მოხდეს მიდგომა ბაღების მიხედვით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შვიდ ბაღში უკვე ეს ცოდნა შევიდა თავისი მასალებით, მსხვილებით, იქნა ჩართულები და ძალიან კვალიფიციურმა ტრენერებმა ჩაატარეს და დღეს უკვე სერტიფიკატები გადავეცით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ბაღებში განხორციელებული თითოეული რეფორმა, საკმაოდ ბევრი რეფორმა განვახორციელეთ და ახლა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ზუსტად ის საკითხი, რომ იქ შესაძლებელი იყოს ბაღებში, რომ პროგრამა და ინდივიდუალური მიდგომა იყოს იმ ბავშვებისთვის, რომლებიც ამას საჭიროებენ. ინტენსიური ჰუმანისტურ მოდელზე დაფუძნებული სწავლების პირამიდული მოდელის დანერგვა თითოეულ ამ საკლასო ოთახში, ჩვენ მათ გადავეცით შეფასების სისტემა ყველა ბავშვისათვის. Ამ სპეციალისტებმა, რომლებმაც ეს ტრენინგი გაიარეს, იციან როგორ შეაფასონ ბავშვი, როგორ აღმოაჩინონ განვითარების რისკი ნებისმიერ ბავშვში, იციან რა კრიტერიუმებით უნდა მოხდეს გადამისამართება შემდგომ პირველად ჯანდაცვის რგოლში, როგორ უნდა დაწერონ ფუნქციური ინდივიდუალური სასწავლო გეგმები, როგორ უნდა მართონ რთული ქცევა, როგორ უნდა აიღონ ინტერვიუ და დაეხმარონ მშობლებს გარკვეული განვითარების სირთულეების დაძლევასთან დაკავშირებით და სწორედ ამ საკითხებზე და კიდევ მრავალ სხვა საკითხებში გაიარეს 7-დღიანი ინტენსიური ტრენინგი, რომელსაც ესწრებოდნენ ფსიქოლოგები, მეთოდისტები, აღმზრდელები.